გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ ყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. დღეს ძალიან მოკლე და მარტივ თემას წარმოგიდგენთ, როგორ დავაგენერირებთ შემთხვევითი პრინციპით დროები. ამისათვის დაგვჭირდება ფუნქცია randy, რომელიც გაიხსნება, დაიხურება და ის უარგუმენტო ფუნქციაა შეგახსენებთ. Enter-ზე ხელის დაჭერისას გავავრცელებთ შემდეგ მას ქვედა მიმართულებით და მივიღებთ რიცხვებს 0-დან 1-მდე. Სწორედ ამ რიცხვებს თუ გადავაკეთებთ ჩვენ time ფორმატად, მაშინ მივიღებთ მათგან დროებს. Ხოლო თუ ფორმატში ის ვერსია გვინდა, რომ მაგალითად ვუყუროთ 13, 15 და ასე შემდეგ საათებს, მაშინ უკვე ვირჩევთ აი ასეთი ტიპის ფორმატს. ამოცანა მდგომარეობს შემდეგში. Როგორ დავაჯამოთ დროები და გამოსახოთ ის როგორ საათებში. Პირველ რიგში alt ტოლობა ღილაკს ხელის დაჭერით გავაკეთებთ ჯამს და საბოლოო ჯამში მივიღებთ რომ ეს არის რაღაც კონკრეტული დრო. Მოდით ვაქციოთ ფიქსირებულ მნიშვნელობებად მარჯვენა ღილაკი paste value copy-ის შემდეგ და მიღებული შედეგი გვეტყვის რომ არის 18 საათი და 30 წუთი. Რაც რა თქმა უნდა არასწორია, იმიტომ რომ მისი general ფორმატი 4.77-ია. 4 მთელი ნიშნავს 4-ჯერ 24 საათს რეალურად და 0.77 კი დარჩენილი დროებია. Მოკლედ, აი ამ დროების შესაბამისი რიცხვითი მნიშვნელობა რამდენი საათია. Შეიძლება ითქვას, რომ ეს გამრავლებული 24-ზეა. Და ასეთ შემთხვევაში მიღებული general ფორმატი გვეუბნება, რომ ეს არის 114 საათი და 50-ი, ხო, 0.50. Ანუ ამ შემთხვევაში გამოვა ნახევარი, ასე ვთქვათ, დღე ღამე. Მაგრამ ჩვენ ამის დანახვა გვინდა შემდეგნაირად და მოდით ნახოთ როგორ გავაკეთებთ ამას. Თუ გვინდა რომ დროში ვხედავდეთ და თან ეს იყოს 70 საათი, 80 საათი და ასე შემდეგ, მაშინ უბრალოდ ძალიან მარტივად. More number format-ში შევდივართ, ვირჩევთ custom-ი და უნდა ავირჩიოთ ისეთი ფორმატი დროის ამსახველი, რომელიც გვაჩვენებს ოთხკუთხედ ბრჩხილში, დააკვირდით, ოთხკუთხედ ბრჩხილში H-ი, ანუ დრო და საათი. Და OK-ზე ხელის დაჭერის შემთხვევაში უკვე დავინახეთ, რომ ეს ჯამში ყოფილა 114 საათი და 30 წუთი და 1 წამი. Მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაგვისვით თქვენი შეკითხვები. მომავალ შეხვედრამდე.